Радгас вакцинации ртулат мимдинаре процессис укан реформебис ассоциациям социалури ксели шеисцавла да даадгина ром иммунизациямде гацилебит адре даицхо дезинформациис кампания антидасавлури прорусули джгупеби да антиваксереби фейк ньюс вакцинациястан дакавширебит организебулат авцелебнен сицруис ам талхис гасанейтралеблат ки хелисуфлебас ар умокмедия. В Гудушаурис клиникаши AstraZeneca театрили адамьяни цельс квемотром Моцкда, амас ратом Малавин, садарьян журналистеби. Израильши Пайзерис вакцинит хандаз мултасикудилис шемтхоеби ормоц джерметия COVID-19-ит гардацвалебазе. Социалур кселши гавцелебули, амгуари шинарсис информация, вакцинациис цинаагмдег дацдебули дезинформациули кампаниис нацилия. Сакартвелоши вакцинациис шесахеб фейк ньюсеби икамде вцелдебода, видре квеканаши иммунизация даицхебода. Сакартвелос реформебис ассоциациям социалури ксели шеисцавла да гамоавлина ром мосахлеобас цру информациас прорусули да антидасалури джгупеби организебулат да координирებულად აწვდიან. Троллебиса да ботебис мер антиваксерули нарративис гавцелебас сахамцифо фактоб приват араперс упилиспирებს. Ჩვენს მოქალაქეებს ატყუებენ, გრძნობიარე სენსაციური ყვითელი სათაურები, შოკის მომგვრელი ამბებით, აჯერებენ მათ თითქოს ვაქცინაცია არის დამღუპველი და გაცილებით უფრო საშიში ვიდრე თავად კორონავირუსი. თითქმის ვერ ვხედავთ სახელმწიფოს მხრიდან გამოხმაურებას და სამოქალაქო სექტორი არის გაცილებით მეტად აქტიური ამ დეზინფორმაციული საფრთხების შემცირების კუთხით. აი ეს ის მომენტია, როცა საქართველოს ხელისუფლებამ და შესაბამისმა უწყებებმა ბუნებრივია მართლაც უნდა მიბაძონ დეზინფორმატორებს მათ პროაქტიულობაში, კოორდინირებულობაში და კამპანიურობაში. Дезинформацииის კამპანიას სწავლობს მითების დეტექტორიც. ორგანიზაციის ინფორმაციით 10,000-ობით პოსტი Facebook-მა უკვე წაშალა. Იმისთვის, რომ ულტრანაციონალურმა ჯგუფებმა მოსახლეობა შეცდომაში არ შეიყვანონ, ხშირად გავრცელებული ინფორმაციის დაზუსტებას ჯანდაცვის სამინისტროსთან ცდილობენ, თუმცა ფაქტების გადამოწმება დროში ჭიანურდება, რაც დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლას ხელს უშლის. Ცირთად ოპერატიულობის კუთხით არის პრობლემა დროული რეაგირება ორ ხერხდება ხოლმე და რამდენიმე დღის დაგვიანებაც კი უკვე საშუალებას აძლევს ამ პოსტების გამორჩევლებს რომ უფრო მეტ ადამიანს მიწვდნენ. გამოიკვეთა რამდენიმე მიმართულება, რამ მიმართულებებითაც ისინი ეწევიან დეზინფორმაციის გავრცელებას, მაგალითად არის დასავლური ვაქცინების დისკრედიტაცია და ამის საპირწონედ რუსული ვაქცინის უპირატესობის წარმოჩენა და ამ შემთხვევაში მათი message box-ი ემთხვევა რუსეთის ხელისუფლების ნარატივებს. Ჯანდაცვის სპეციალისტების შეფასებით სახელმწიფო საინფორმაციო კამპანია საერთოდ არ უწარმოებია. Სწორედ ამით აიხსნება ვაქცინაციაზე მოსახლეობის დაბალი მიმართვიანობა და სკეპტიკური დამოკიდებულება. საინფორმაციო კამპანიაზე უარის თქმის მიზეზად მათი ნაწილი სახელმწიფოს მომზადებლობას ასახელებს და აკმაყოფილოს მოსახლეობის საჭიროება და მოქალაქეები ვაქცინების საკმარისი დოზებით უზრუნველყოს. სახელმწიფომ დაასხა ცეცხლზე ნავთი. Ხელი შეუწყო მითების გავრცელებას და თითითიძე არ დაადო იმისათვის, რომ მოეწოდებინან, წაეხალისებინა ვაქცინაციის პროცესი. Ბევრი მიზეზი აქვს რატომ. Პირველი იმიტომ, რომ თურქი ვაქცინაციაზე მოთხოვნა გაიზრდება, მიწოდება, ანუ სახელმწიფოს რეზერვები არ არის საკმარისი ვაქცინის, რომ საკმარისი რაოდენობა ადამიანების აცრას. Სამწუხაროდ ახალგაზრდა მედდის გარდაცვალების ტრაგიკული ფაქტი სახელმწიფო ძალიან გამოადგა იმ მიმართულებით, რომ AstraZeneca-ზე მოთხოვნა შემცირდა. Ფაქტიურად გაჩერდა და ამით გადაიფარა ის, რომ ვაქცინების დეფიციტი არის. ფარმაცევტული კომპანიების ომი ერთმანეთში და ხან AstraZeneca-ზე, ხან Pfizer-ზე აგორებული ძალიან შეიძლება არასწორად და დაუზუსტებელი ინფორმაცია. Ისე ვიწოვს იმას, რომ ხალხის უნდობლობას. Მით უმეტეს ახლა ჩინური ვაქცინის შემოტანა ჯერჯერობით არ არის ავტორიზირებული, როცა იქნება, ამასაც გაუჩნდება ადამიანს, აუ ჩინური, ესე იგი ცუდია. Უამრავი პრობლემა, რაც პრაქტიკულად რეაგირება სახელმწიფო სტრუქტურებიდან არ ხდება. Ვაქცინაციის თემაზე სახელმწიფო უწყებებიდან საინფორმაციო კამპანიას მხოლოდ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი აწარმოებს. სოციალურ ქსელში იტვირთება ვიდეორგოლები და მოსახლეობას ვაქცინაციის სარგებელს უხსნიან. თუმცა მხოლოდ ერთი უწყების მუშაობა, რომ არასაკმარისია, ყოველდღიურად აცრილი ადამიანების რაოდენობაც მოწმობს. იმუნიზაცია თითქმის ერთი თვია მიმდინარეობს, აცრილი კი მხოლოდ 17,261 ადამიანია.